გამარჯობა, დღეს ერთად გავაკეთოთ, მოდი ვლოგს. პირველ რიგში, ეხლა მოვიდეთ ეზოში და დავასრულები, ერთად გავაკეთოთ მაკიაჟ ასევე. სანამ უკვე დავიწყებდი მაკიაჟის გაკეთებას, მე დაგითხრათ, რომ დღეს გარეთ უნდა გავიდეთ ერთად. და ეხლა თმებს. და ერთად გავაკეთოთ თმები. ბათ აი ეს მოვიტანე. ახლა დავიწყოთ გაკეთება პირველ რიგში. რაც არის და რაც მაქვს, ეს თურმე გქონდეს. პირველ რიგში გადავიხსენეთ აი ამას, ეს არის თვით დატნიანებელი და როცა დავიწყებ თვით დატნიანებას, მე ამას თავმოყრილებ. ეხლა ჯერ დავიტანიანოთ სახე. პირველ რიგში ჩემი ისე რომელსაც რაღაც ერთი წელია უკვე რაც მაქვს და მაინც მაქვს და ვხმარობ. მაგრამ მარტო აი აქ. ლამაზად გადავინაწილავთ. აი ასე დღეს მასზე შევიძინე, მაგრამ ამომიხია და აი ეს მაქვს და პირველ რიგში, მეორე რიგში ავყენებ ტონალურს. ხელზე დავისხავ და ერთად. აი დავისხავ, გადავინაწილებ და შემოგხმიანებთ. აი ეხა ბევრი მოვივიდა ეს, მაგრამ ვიცი რომ ისეც არ მეყოფა. ისეც არ მეყოფა. იმე ხალხო, აი მოვარჩი უკვე ამ სიმღერებსაც, ზემებსაც. და გამოვწირე ყველგან. აი ხო გითხარით, არც მეყო მეთქი. უბრალოდ ამაში ხშირად გამოდის ბევრი და მე ეგრევე მონაწილე. შო, ჩაგეს მოჩა უკვე. ეხლა გადავინაწილებ აი ამას. ვაიმე. ეს არის ძალიან კარგი. ეხლა ნუ ამას გავიხსნი და ეს დავისხავ. ეს არის ძალიან ლამაზი ტუჩესი, რომელსაც სულ ვისწავ. გადავიცეთ ეხლა, ანუ ნალამაზად. ცოტა ბევრიც არ გინდათ. ასევე მე გუშინ ვიყიდე აი ეს ლამაზია და ნახე ეხლა ნახეთ რა არის. ეს არის ჭყიალები და აი აქ ვისწავ ხოლმე და ძალიან ლამაზია. ახლა ამას გადავიხსნავ, ფლაშ გადავხსნავ ასევე. ამის. და გადავინაწილებ მეორეც. ისე უნდა გადავინაწილოთ, რომ ერთი რაღაცაც არ დაჭირს. ისე გადავუსმეო ჩემ დის ეს კი არა ჩემსას. გარიას კი რა. მე გამუქოს. და ეხლა გადავიხსნავ აი ამას. აი ტუში, რომელსაც სულ ხმარობ. აი ძალიან კარგია გადავხსნო და დაგვიყვებით. უკვე გადავშვი. და ეხლა რო არის თმები, სადაც პირველ რიგში სალამაზი გავიკეთე მაკიაჟი, ალბათ თქვენ დაგიშავთ როგორი მაკიაჟი გავიკეთე. ალბათ. ეხლა დავიწყოთ გაკეთება თმის. პირველ რიგში გავიყენებ ამას. და დავიწყებ, აღარ მახსოვს. ხო, ეხლა დავბანეთ, არა, გუშინ გუშინ დავიბანეთ. როცა ეს არის Get Ready With Me. ხო და სულ ვიკეთებ ხოლმე ხელს როგორც ვიცოდი თმას და ხა მაინც მომიდა ეს შეწება. ეხლა გედრაჩების სახლში. შემდგომ დაგმოთ. აი ჩემ მეგობრებო, შევიკარით. ეხლა უნდა ვუჭერთ მეორე რეზინი. ესე დავით. ლილს ითერთილი დააფალოვეთ. ჩემი კლასელია დააფალოვეთ აუცილებლად. ერთი. ყველაზე გაკეთე. ეხლა წავიდეთ და ჩავიწვეთ. ჩავიწვეთ. ავადოთ ეხლა შუქი და ეს მეტი შევაკეთე. აი ჩემ პატარა ყოველ რიგში ეხლა დაგაბ და ჩავიწვა. აი ამას ფიქრობ, მაგრამ ეხლა რაღაც ცოტა სიცილე შემოიჭრა და ამიტომაც სხვა რაღაცას განავით. შორტი არ ვიცი ჯერ რას ჩავიცმევ. აი ეს შორტი ვიპოვე და მოდი ეხლა ეს ჩავიცმათ. ეს არის სპორტული შორტი. ძალიან და აი ამას ჩავიცმევ აუცილებლად. პირველი ეს. აი ამოვიცმევ ეხლა ამას აუცილებლად და დაგემოვნებით. აი ესეთია. და ეხლა შემდეგ ნახოთ. ზედა მაიკა გადაწყვეტილი არ მაქვს, მაგრამ მოფიქრებული მაქვს აი წითელი ეს. მაგახსნათ და ნახოთ როგორ. ჩავაცვათ. აი ესეთ გამოვიდა. აბა კი კაიო. ძალიან ლამაზია. დავკეცავ ეხლა. დავკეცავ და დაგემოვნებით. დავკეცე ხალხო ეხლა ნასკებს ჩავიცმევ. ყოველ რიგში აი ამ ნასკებზე ფიქრალი არც მაქვს რა ჩავიცვა, მაგრამ რაც ვფიქრობ, ეს არის აი ეს ფერი ნასკები. ჩავიცვა სულ არ გავწერებია. აი ეს ნასკები ჩავიცვათ ახლა.